დასაწყვეტია რომ ამ ხელა სოლო კონცერტი დაგეგმილი ფილარმონიაში 2251 სკამი ბილეთი გამზადებული, ყველაფერი უკვე დათვლილი, ყველაფერი აბსოლუტურად და ჩაგვეშალა ეს ფილარმონიის სოლო კონცერტი. მთელი ოჯახი ამ საქმეში ვართ ჩართულები. 9 თვეა შემოსავლის გარეშე ვიყავით. ძალიან რთული იყო ჩვენთვის. თვითონ თემდე შეიძლება გაიტანო თავი როგორმე, მაგრამ ძალიან რთულია, როდესაც ბანკის წესები გაქვს. კი, 6 თვე გაგვიჩერა ბანკებმა ოქტომბრამდე, მაგრამ ოქტომბრის მერე უკვე ძალიან რთული იყო ჩვენი, ნუ თუნდაც ეს ბანკის წესების გადახდა და მთლიანად ეს ყველაფერი ჩვენს ცხოვრებაზე აისახა. ძალიან რთულია და ჩვენ მთელი ოჯახი ჩართული ვართ ამ საქმეში და ჩვენი შემოსავლის წყარო იყო ცეკვის რეპეტიციები. დედა ექიმად ყავს ანსამბლში, თბილისში მუშაობდა რეფერალურ ჰოსპიტალში, ჩამოვიყვანე იმის გამო, რომ ანსამბლში ექიმი გვჭირდებოდა, რომ გაესინჯა ბავშვები დარბაზში შესვლამდე. მამა მუსიკოსია.